შოთო, ჩამოტკბილო ფორთო ხალო, მოგესალმები პირველ რიგში, როგორ ახარ, რა შვები? ხომ მიგდის კარგად საქმეები და რისთვის შეგაწუხე ახლა და რატომ გიგზავნი ამ კრეატიულ ექსკლუზივის შენთვის, ჩემო მეგობარო? მოკლედ, ამ სირმა ლაშა ქიტესაშვილმა დამბლოკა TikTok-ზე და Facebook-ზე და რატო ეხლა? მომწერა ესეთი ყლეობები, რა ყლეც არის ისეთი SMS-ი მომწერა თვითონ. ნონაო, სხვებსო აგაჩე როგორ მომწერა, ნონაო, სხვებსო უსმინეო. ხალხს უსმინეო თუ რაღაც ამ დაგვარი და ჩემს გადაუ ყველას უსმინეო რა. ხო და ავდექი, რომ დამბლოკა. დავრეგისტრირდი Facebook-ზე, მეორე Facebook-ზე და მივწერე ეგეთი რაღაცა. თუ რამე ქონდა მეთქი ლაშა ჩემთვის პრობლემა გეთქვი, გეთქვა ხო რა? მე ადამიანურად ავდექი მეთქი. გითხარი მეთქი რა, რასაც ფიქრობდი მეთქი შენზე და რასაც ვლაპარაკობდი მეთქი, გულწრფელად გითხარი მეთქი და ყველაფერი ეს იყო გულწრფელი მეთქი რა. ერთი სიტყვა მაინც რომ მოგეწერა მეთქი ჩემთვის, რომ ნონა იცი რა მე ეს მეწყინა. რატო დავიმსახურე მეთქი მე შენგან ბლოკი თქო? მოთხოვე პასუხი და ადგა და ამ სირმა იქაც არ დამბლოკა? დედას გეფიცები ვინ არ ყოფილა ჩემი მეგობარი, მაგრამ გლაშა ქიტესაშვილზე ცუდი მეგობარი არასდროს არ მყოლია. ყველაზე ცუდი ადამიანი არის დედამიწის ზურგზე მეგობრობის მხრივ, ვინც კი ოდესმე გამიცნია რა. ამ ადამიანისგან რატო დავიმსახურე ბლოკი მე თვითონაც? საწყალი. ხო და ძალიან გამწარებული ვარ ახლა ამ ადამიანზე რა. ეს არის ბოლო და უკანასკნელი ვიდეო, რასაც მე გიგზავნი ამ დებილთან მიმართებაში. ამის დასაბლოკი რა მჭირს? ამის დასაბლოკი. ამას მართლა თბილისის პრინცი ხო არ გონია თავისი თავია? ლაშა ქიტესაშვილს არ გავკარი? ვინ ჩემი ფეხებია ლაშა ქიტესაშვილი საერთო? ვინ მიგდია? ეს კახელი ვირი ეგ? ვირი ჯობია კიდე ამას? იმდენი ტვირთები და რაღაცეები მაქვს. ეს რაში უნდა გამოიყენო ვაფშე არ ვიცი. ეს დებილი ბიჭი ეგ ვაფშე. მაგას ვინ გონია თავისი თავი? ძალიან დიდი წარმოდგენა აქვს თავის თავზე მართლა ოღონდ რა. ყველა გოგოს ეგრე ექცევა ეს და ყველას ეგრე ბლოკავს. იმიტომ რომ არა კაცია. ლაშა ქიტესაშვილის დასაბლოკი მე რა მჭირს ვერ გავიგე. ა? ამ დებილის დასაბლოკი რა მჭირს? წერაც არ იცის ჯერ წესიერად. 2 საათი მარჩიელობ ესო მომწერს რამეს, 2 საათი მარჩიელობ ნეტავა ხა ამან რა მომწერა თქო. და თუ არ უნდა ჩემთან მეგობრობა, ვაფშე გააჯვას რა, არავინ არ მოსდევს უკან. არავინ არ ეხვეწება რა, ლაშა გინდა თუ არა ჩემი მეგობარი იყავი თქო და კისერზე არავინ არ ეკიდება ამ დებილს მართლა. კახელი ვირი ეგ? თავისი თავი რაღაცა გონია ღმერთი. არა უშავს, ლაშა წავა სხვა მოვა, რა პრობლემაა ვერ ხვდები. ლაშა ქიტესაშვილიც არ იწყება და არ მთავდება რა ქვეყანა. ბევრჯერ მომექცა ამ ადამიანმა და ბევრჯერ ადგა და დამბლოკა. ხო და ეხლა აღარ გაუტარებ რა. წავიდეს და აი ძალიან ჯერს კიდე და დაქალები და ისენი რო ყავს რა, მიხედოს იმას, თუ ჩემ დაბერილები რო ყავს. ზილის პაგრიშკასავით რო აქვს, მაგის დაქალებს ტუჩები იმას მიხედოს. მიხვდება ვისაც ვამბობ. ერთი ამ ხელა ბიჭია, 25 წლის ბიჭია. 6 ივნის გახდება 26-ის. ხო და 25 გრამი ტვინი არ აქვს თავში. მითხარი ახლა, აი ამ ადამიანს გამოუხერხო. საერთოდ ჩემი სიყვარულის ღირსი არ არის ეგ ადამიანი რა. ეგ ადამიანი ლაშა ქიტესაშვილი არ იმსახურებს, რომ მიყვარდეს და საერთოდ ვინმეს უყვარდეს. იმიტომ რომ არა კაცია. ჩამორი ეგ, ჩვეულებრივი ჩამორი. ოღონ მართლა. ეგ კახელი ვირი ეგ. მაგას ვინ გონია თავისი თავი? ეს არის კახელების შემარცხვენელი, კახეთის შემარცხვენელი. აი ესეთი გაბრაზებული და გამწარებული, აი დედას გეფიცები, არასდროს არ ყოფილვა რა. ამ ადამიანზე რო ვარ. და ამან უნდა თქვას მერე კაცი ვარო? ავდექი ადამიანურად აუხსენი მეორე Facebook-იდან. მინდოდა რომ რაღაცა შემეგნებინა ამ ადამიანის და ადექა და არ დამბლოკა ამ დებილმა. გლაშა კიტესაშვილი გავკარი ეთი და მაგას არ შევეცი იმ დაუბანელ ტრაკში, საიდან თუ იბანს ტრაკს ეგეც საკითხავია. ჩამორი ეგ. ეგ სუნიანი აყროლებული. მთელი დღე რო ხუდით კოტრიალებს ლოგინზე. ამას რა აქვს ჩემზე სალაპარაკო? არ გამაგიჟოთ ერთი რა. ლაშა კიტესაშვილი რო კაცობაზე თავს დადებს. თავი არ უნდა მოიკლა ადამიანმა? ადგა უმიზოდოდ დამბლოკა. იმის გამო რომ გულწრფელად უთხარი რასაც ვლაპარაკობდი ადრე მასზე. აი ამის გამო დამბლოკა. ეს ტრიაპკა, ეს პოლისტილო. არა კაცი. ჩემ თვალში არის არა კაცი. ცო, მე ამ ადამიანს აღარ შეურიგდები მეტად. ვინც ამ ადამიანს შეურიგდეს, აი ჩემ და თავად დამაჯვან თავზე რა. ვინც ამ ადამიანს შეეხვეწოს რამე. არა უშავს, ლაშა წავა ჟორა მოვა. რა პრობლემაა ვერ ხვდები.